დღეს 28 აგვისტოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ღვთის მშობლის მიძინებას მარიამობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში საზეიმო ღვთის მსახურება აღევლინა. ყველას გილოცავთ ღვთისმშობლის მიძინების დღეს. ეს არის ღვთისმშობლის ამ ქვეყნიდან გასვლის დღე, როდესაც ამაღლდა ზეცად. Da, ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული დღე, მისი გარდაცვალების დღესთან დაკავშირებით თვითონ უფალი გამოეცხადა, ღვთისმშობელი თვითონ უფალმა გაიყვანა ამ ქვეყნიდან და მის ესე იგი ამ ქვეყნიდან გასვლასთან დაკავშირებით ყველა მოციქულმა უცებ თავი მოიყარა, ეს ასწაულებრივად მოხდა, მათი თავმოყრა მთელი ქვეყნიდან, იმიტომ რომ ფაქტიურად ღვთისმშობელი ეს არის ადამიანთა შორის ყველა უპირატესი, ეს არის ესე იგი იერარქიულად ყოვლადწმინდა სამების შემდგომ აი ყველაზე აი ესეთი უპირატესი და ისეთი რომელსაც მთელი სამყარო თაყვანს სცემს, ანგელოზებრივი სამყარო თაყვანს სცემს. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლადწმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან სამი ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი. Патриархმა სადღესასწაულო ლიტურგია სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დედა გადააფანოთა მისი კალთა ჩვენთა საქართველოს ჩვენთა ნაცვლებში. მარიამ ღვთისმშობელი ხშირად ევედრებოდა უფალს მისი სული სასუფეველში მალე მიეღო. გადმოცემით, როდესაც მარიამი მაცხოვრის აკლდამაში ლოცულობდა, ცა გაიხსნა გაბრიელ მთავარანგელოზი გამოეცხადა, რომელმაც უბიწო ქალწულ სახარა ამიერიდან დაუტევებ სოფელსა და ზეცა სახვალ. ღვთისმშობელი ამ სიტყვებმა გაახარა და მიცვალებისთვის მზადება დაიწყო. მოციქულები ამ დროისთვის იერუსალიმში არ იმყოფებოდნენ. ისინი სხვადასხვა ქვეყანაში ქადაგებდნენ. მარიამს ყველა მათგანის ხილვა სურდა. უფალმა ეს სურვილი შეუსრულა და მაცხოვრის ყველა მოწაფე ერთად შეკრიბა. ჩვენი ქვეყნის და ერის ბედნიერებაც ის არის, რომ ღმერთმა ასე ვთქვათ ღვთის მადლით, ღვთიური განგებით, ღვთისმშობლის ღვთისმშობელს წილად ეხვდა, რომ საქართველოში ექადაგა. მაგრამ როგორც ვიცით, აი სწორედ რომ ის უნდა გასულიყო ამ ქვეყნიდან და უფალმა მოუწოდა, რომ ანდრია პირველწოდებული მის ნაცვლად ანდრია პირველწოდებული გამოიგზავნა. და ჩვენ ვიცით, რომ აი ღვთისმშობელმა თავისი ხატი გამოატანა და ანდრია პირველწოდებული შემოგრძანდა საქართველოში. ფაქტიურად, აი ჩვენი ისტორიას რო თვალი გადავალოთ, ფაქტიურად ღვთისმშობლის მეოხება, ღვთისმშობლის ველობა ყოველთვის იყო ჩვენს ერზე. მთავარია, რომ ჩვენი გული იყოს მიქცეული ღმერთისაკენ და სიწმინდისაკენ. ღვთისმშობლის ამ სოფლიდან წასვლისას ის ოთახი, რომელშიც იწვა, საოცარი ნათელით გამწყინდა. ღვთისმშობლის სიყვარული, ღვთისმშობლის პატივისცემა, ღვთისმშობლის განსაკუთრებული სიყვარული ჩვენს ერში არის. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ერი არის სიწმინდის მოყვარე, სიწმინდისა და სიკეთის მოყვარე. და ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ ეს კარგი თვისებები წინ წამოვწიოთ. 1040 წლის შემდეგ, დღეს 28 ივნისს, ნიკორწმინდელმა ეპისკოპოსმა ვახტანგმა ათონის მთაწმინდაზე ქართული სავანი აკურთხა. მედვედევის განცხადებებს არჩევნებს უკავშირებ რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ხელისუფლება დარჩეს ძალაუფლებაში. დარწმუნებული ვარ, წინა საარჩევნოდ, როგორც ჩვენი ხელისუფლება, ისე კრემლი ბევრ ასეთ მუქარას გამოიყენებს. ამის შესახებ პოლიტიკური ჯგუფის ევროოპტიმისტების დეპუტატმა ხატია დეკანოიძემ განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, რუსეთ საქართველოში კიდევ უფრო ფართო ექსპანსიას სურს. ინფორმაციისთვის, რუსეთის უსაფრთხოების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის დიმიტრი მედვედევის განცხადებით, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება პრაგმატიზმით გამოირჩევა, ამიტომაც მათთან ურთიერთობები ვითარდება. მედვედევ ქართულ კულტურაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ქართული კულტურა მსოფლიოში რუსული კულტურის ნაწილად აღიქმება. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მედვედევის, პუტინის, კრემლის მუქარა უკავშირდება იმას, რომ მათ სურთ გაცილებით უფრო ეფექტური იყოს რბილი ძალა საქართველოში და რაც არის კიდევაც მთელი ამ წლების განმავლობაში, სწორედ ქართული ოცნების და ივანიშვილის ხელისუფლების შემდეგ და განსაკუთრებით მე ამას დაუკავშირებ არჩევნებს, იმიტომ რომ წინა საარჩევნო ტალღა იწყება, იცით,
ერთი წელი დარჩა არჩევნებამდე და ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთისთვის, რომ ეს ხელისუფლება დარჩეს ძალაუფლებისთვის, რაც არის პრაქტიკულად შეუძლებელი და რაც არის პრაქტიკულად ძალიან მძიმე ჩვენი მოქალაქეებისთვის. Და სწორედ მე დარწმუნებული ვარ, რომ წინარ საარჩევნოთ, როგორც ხელისუფლება, ისევე კრემლი გამოიყენებს ძალიან ბევრ ესეთ, ასე ვთქვათ, რბილი ძალის და მათ შორის ექსპანსიის მუქარას. Ხაძე ცხადია, რომ უკრაინის გამარჯვება არის გეოპოლიტიკური ფანჯარა თავისუფლებისთვის მებრძოლი ყველა ერისთვის. Ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილე ირაკლი ფავლენიშვილმა განაცხადა. Როგორც ფავლენიშვილმა აღნიშნა, რუსული იმპერიის ამბიციები რეგიონში ახსულდება თუ არა დღეს წყდება უკრაინაში. Ამასთან ის მედიაში გავრცელებული იმ ინფორმაციასაც გამოეხმაურა, რომლის მიხედვით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება. Ყველა ადამიანისთვის, რომელიც იბრძვის საკუთარი ქვეყნების თავისუფლებისთვის ამ რეგიონში და რომელიც იბრძვის რუსული იმპერიის პუტინის წინააღმდეგ, ცხადზე ცხადია, რომ უკრაინის გამარჯვება არის გეოპოლიტიკური ფანჯარა ყველა თავისუფლებისთვის მებრძოლი ერისთვის. ამიტომაც არის, რომ უკვე 10 წლეულებია და უფრო მეტიც არის, უკრაინელები და ქართველები ომობენ ერთმანეთის ომებში რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. თუმცა ისეთი გლობალური შანსი, როგორც დღეს გამოჩნდა, როდესაც მთელი დასავლური სამყარო არის ჩართული და ეხმარება მაქსიმალურად უკრაინას და არის სამართლებრივი პოლიტიკური დახმარების უმაღლესი ხარისხი, შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში დაფიქსირებული, ეს უკვე არის ისტორიული ფანჯარა, თორე აქამდე იყო შემთხვევები, როდესაც რა თქმა უნდა, უნაუსოს ბატალონის მებრძოლები იბრძოდნენ საქართველოში, ქართველები იყვნენ უკრაინაში და ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე მეტი ქართველი სამწუხაროდ სწორედაც რომ უკრაინაში დაწყებული ბარბაროსული ომის შედეგად უცხოელებს შორის ქართველები დაიღუპნენ, მაგრამ ეხა ეს არის გადამწყვეტი მომენტი. დევნილი ოჯახების განსახლების მიზნით ხუთ ქალაქში, თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, რუსთავსა და ბორჯომში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცხოვრებელი კომპლექსები შენდება. დევნილთა სააგენტოს დირექტორი ზურაბ უტიაშვილი თბილისსა და ქუთაისში მიმდინარე მასშტაბურ სამშენებლო სამუშაოებს ადგილზე გაეცნო. თბილისში თვალტრელიძის ქუჩაზე იძულებით გადაადგილებული 2400 ოჯახისთვის განკუთვნილი 11 კორპუსი შენდება. მშენებლობა მაისში დაიწყო და ორი კორპუსის კარკასი უკვე დასრულებულია. 720 ოჯახი განსახლდება ქუთაისში, ნიკიას ქუჩაზე სამი კორპუსის მშენებლო სამუშაოები ივნისიდან მიმდინარეობს და უკვე დასრულებულია ერთი კორპუსის კარკასის მშენებლობა. სამუშაო პროცესები აქტიურ რეჟიმში სტანდარტების სრული დაცვით ხორციელდება და დათქმულ ვადებში დასრულდება. სააგენტოს დირექტორი ქუთაისში იმ დევნილ ოჯახებსაც შეხვდა, რომლებსაც ბინები მიმდინარე წელს გადაეცათ. რამდენიმე თვის წინ ქუთაისში ახლა დაშენებულ კორპუსში საცხოვრებელი ფართი 480 ოჯახმა მიიღო. დევნილი ოჯახების განსახლების მიზნით თბილისსა და ქუთაისში მიმდინარე სამუშაოები მოვინახულეთ. ორივე ლოკაციაზე მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა გეგმის და გრაფიკის მიხედვით. გარდა ამური ქალაქის ასევე მიმდინარეობს მშენებლობები, დაწყებული მშენებლობები ზუგდიდში, რუსთავში და ბორჯომში. საერთო ჯამში 7000 ოჯახი იქნება 2025 წლის ბოლომდე დაკმაყოფილებული. თავდაცვის ძალების სამხედრო ავიაციის გაძლიერება და არსებული საფრენი აპარატების აღდგენა, რეაბილიტაცია, მოდერნიზაციის სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ავიაციის პარკს კიდევ ერთი განახლებული Su-25 შეემატა. თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე მარნეულში შერეული საავიაციო ესკადრილიის ბაზაზე იმყოფებოდა და საავიაციო საშუალებების განვითარების პროცესს გაეცნო. თავდაცვის მინისტრი სასწავლო პროცესსაც დააკვირდა და განახლებული საფრენი აპარატის ატესტო ფრენას წყვილში შეუერთდა. მინისტრთან ერთად შერეული საავიაციო ესკადრილიის ბაზაზე იმყოფებოდა ბოდენ თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილე გენერალ მაიორი ჯონი ტატუნაშვილი და ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდალი პოლკოვნიკი სერგო ნინოა. მიმდინარეობდა სასწავლო სავაჭრო ფრენები. დაგვესრო თავდაცვის მინისტრი უშუალოდ მიიღო მონაწილეობა სავაჭრო ფრენებში. სწავლებაში მონაწილე საავიაციო პარკის თვითმფრინავები გარემონტებული, აღდგენითი და სარეგლამენტო სამუშაოები ჩატარებულია თბილავიაფშენის ბაზაზე. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეაწუ ლუკიანი ტრადიციული ოკინაური კარატეს გოჯუ რიუს დოჯუში კარატე კაიკანში იმყოფებოდა. სპორტის მინისტრს კარატე კაიკანში გოჯუ რიუს ოსტატმა ოკინაური კარატეს განვითარების ასოციაციის პრეზიდენტმა უმასპინძლა. თეაწუ ლუკიანი ოკინაური კარატეს ტრადიციებს გაეცნო და საქართველოში სპორტის ამ სახეობის განვითარებისა და პოპულარიზაციის საკითხები განიხილა. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ მინისტრის დღევანდელი ვიზიტი ხელს შეუწყობს საქართველოსა და იაპონიის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას და საქართველოში ოკინაური კარატეს ეს გოჯუ რიუს განვითარებას. განსაკუთრებული პატივია ვიმყოფებოდი ოკინავაზე კარატეს ფედერაციასთან ერთად იმ დოჯოში, სადაც სპორტსმენები ვარჯიშობენ და
ის სენსეი, რომელიც არის არამხოლოდ ფიზიკურად, და არამედ თავისი სულიერი მდგომარეობით მსოფლიოს კარატეს მიმდევრებისთვის სამაგალითო, მასთან ერთად მომენახულებინა ის სივრცე, სადაც აქაური კარატისტები ვარჯიშობენ.